ბარო სასტავი, მე ვარ დატო GMX და გიბრუნდებით მომდევნო ჰორორ ვიდეოთი. ამ ჰორორ თამაშს ქვია Endless Nightmare. იმედია სწორედ ვთქვი, 2. და ეს მოვლენა ხდება ჰოსპიტალში და იქ რა ვიცი, არ ვიცი ჯერ ამაზე ინფორმაცია ვერ მოვიძიე. ამ თამაშის შესახებ როგორი არის, ამიტომაც ვნახოთ აბა როგორი იქნება. როგორც ჩანს ბნელა სულ ჰორორებში და ეს რა არის? ვიღაც მოკლეს, აწამეს და ეხა გდია, ხო? ეს რა არის? არ მინდა. შემდეგ აქ რაღა ხდება? ზომბები ებრძოდნენ? ოპა, ერთი ჰილი, მედკიტი არის. ერთი მედკიტი არის და მეტი ვერაფერს ვხსნი, ხო? არა, ჯერჯერობით ვერაფერს ვხსნი. ვნახოთ აბა რაღაცეები არის აქ დამალული. ხან გასაღებები, ხან ბარათები და უნდა მოვძებნო აუცილებლად, რომ შემდგომში გავაღო. კარებები იქნება იქ და ეს, აუ, არ მინდა სწავლება რა. მასწავლის ეხლა აქ როგორ უნდა მოვიქცე, მაგრამ არ მინდა სწავლება, მე თვითონაც მიხვდებოდი ძალიან კარგა. და აქ რა ხდება? აა, დამიჯდა ტელეფონი, 20%-ზე მაქვს. და მოვკალი უკვე? არა, არა, არ მომიკლავს. აი ეხლა მოვკალი უკვე. ვიღაცეები არიან. არ ვიცი ვინები, მაგრამ ზომბებს გვანან. ზომბებს გვანან. მაგრა გვანან. ეს გასაღები ვიპოვე. ერთი გასაღები ვიპოვე და კიდე მასწავლის რაღაცეებს. არა უშავს, მივხვდები. ნელი-ნელა ამ თამაშში გავერკვევი და მერე მარტივი იქნება. ნუ, აი ეს თამაში არასოდეს მითამაშია, პირველად ვთამაშობ და ამიტომ მასწავლის რა ახლა რაღაცეებს, ანუ როგორ არის ეს თამაში აწყობილი და რაღაც ისტორიებსაც წერს პატარ-პატარებს. გავხსენი? არა, ვერ გავხსენი. კი, გავხსენი. აქ რა ხდება? ისევ ბნელა, აქ ზომბები იქნებიან უეჭველი და აქაც ეტყობა გასაღები იქნება, ან რაღაც ქარდი რა, რომ გავაღო რაღაც კარები. ან სეიფი იქნება, ან რავი, რაც არის. აქ ვინ არის? ოპა. ოპა, წამოდგა უცბად, რანაირად? არ ვიცი, მაგრამ გაცოცხლდა სავით. და აქ რაღაც კიდე არის. ვნახოთ აბა რაღაც ყუთივით არის. ჯერ არაფერი არ მინდა, რადგანაც ემ თამაშის არაფერი გამეგება. ამიტომ არაფერს არ ავიღებ ჯერჯერობით და გავაგრძელებ გზას. აქეთ არაფერი არ იქნება, ვიცი, მაგრამ მაინც გადავხედოთ. რამე არ გამომრჩეს. შემდგომ განვაგრძოთ გზა და ეხა ეს რა არის? ტყვიები იყო მე მგონი და აქეთ რაღა იქნება. აქეთ რაღა იქნება. კარები გასასვლელი იქით არის, დავინახე, მაგრამ ჯერ არ იღება ის კარიც. აქ რა უნდა ვესროლო? კაი, ბაზარი არა, აი ესე გავხსენი. მარტივად. ოპა, აი ეს ვინ არის? აი ეს ვინ არის? ბიჭო, არ მივეკარები ახო შორიდან მოვკლავ, იმიტომ რომ არ მინდა ეხლა გულებს დამაკლებს, მომკლავს და მერე რა ვიცი. და ეს რა არის? მოდი ვესვრი რაღაც ისე გამოიყურება. მართლა რა ვიცი. რა მოხდა არ ვიცი, გაქრა. და აქ არაფერი არ არის. მოდი იქ შევიდეთ იმ ოთახში, ლაბორატორიაში ვართ ახლა. ლაბორატორიაში ეს რა არის? ჭიქა არ მინდა, გადავაგდოთ ან დავდოთ. ყუილა გავავსებ. ნუ ზურგჩანთა მაქვს ეტყობა? კი, მაქვს ზურგჩანთა. რაღაც ქარდი ავიღე და შევიდეთ. მე მგონი აღარავინ აღარაა იქ. წესით აღარ უნდა იყოს. იმიტომ რომ აქედან აღარ ჩანს. ლეპტოპები არ ირთვება, კომპიუტერები არ ირთვება და აქ აღარავინ აღარ არის. და ეს რა არის? რაღაც ახალი გავხსენი. და დაკრაფტვა არის? არა, არ მინდა, ყიდვა არ მინდა. მაინც არ იმას ვიზამ, არ ვიყიდი არაფერს და ბულეტები ავიღე, მეტი არაფერი არ არის. კი, მოემატა ბულეტები და გავიდი აქედან. ხმები მესმის. უი, ხო, აქ არის მის ხმა. ხო, აუ, დამავიწყდა. ყურსასმენით ვარ და ხმა აქ არის მის. ბოდიშით მეგობრებო, აქ ხმა არ ისმის არაფერი და ვეცდები შემდეგში რომ ხმაც დავურთო, ანუ თვითონ თამაშის სპეციფიკური ხმები ხო აქვს თამაშს და იმასაც დავურთავ, ვეცდები. აქ რა არის, ზევით ავიდე თუ ეს გავხსნა? ეს გავხსნა? არ იღება. რატოა დაკეტილი? რატოა დაკეტილი კაცო? ისევ აქ მოვედი? არა, ეს ზევით არის, ესეც დაკეტილია. კიდე ზევით ავიდეთ. რა მოხდა? რა მოხდა? რაღაცა ნაღდად მოხდა. ისევ იმ ადგილზე დამაბრუნა. ისევ ის სამი და რაღაცა წერია. აი, დამაბრუნა ისევ. რაღაცას წერს, მაგრამ არ მინდა. ყურადღებას არ მივაქცევ. და ვერ ვაღებ კარებს და რა უნდა? ამ კარებს ვერ ვაღებ. ან ვერც როლით გაიღო. დაკეტილია. მორჩა, გათავდა, ეს არის თამაში სულ? მეტი აღარ არის? გაგრძელება, აქტები, ნუ ეხა სეზონური გამოსვლები ახალ-ახალი ვერსიის არ არის? ვერ ვაღებ. აქ არაფერი არ ხდება საშიში, მაგრამ მაინც ვერ ვაღებ. რამე სჭირდება? უსე? არა, არ მინდა. არ იღება. რუკა კი მაქვს, ვნახე კიდევაც, მაგრამ არ იღება ეს კარი. ვა, რაღაც უნდა, ეჰე, ისევ იმ ადგილას დამაბრუნა 3F. 3F-ზე დამაბრუნა ისევ. მოკლედ რა, მე მგონი აქ მთავრდება მეგობრებო ვიდეო. ამიტომაც ამ კარებს ვერ ვაღებ, არ ვიცი რა უნდა. ო, აქ რაღაცები მქონია. აა, ისინი არა მაქვს. აქ M4-ია, შოტგანია და ტრალბალეტია კიდე. მაგრამ ეგ იარაღები არ მაქვს. ვერ ვაღებ რა. რამე გამომრჩა ვითომ? არა, ყველაფერი შევამოწმე, ყველა კარი და ყველა კუნჯული შევამოწმე რა, იქ ყველაფერი შემოვიარე რა და იქ არაფერი, ვერაფერი ვნახე ეგრეთი. რა არის ესა? რა იმეებს ამხობს, ვინტებია, ჭანჭიკებია აქა. ეს არ მინდა რა. არაფერს არ ავიღებ. Lockdown era რა უნდა? რაღაც მაპი არის და არაფერი ჩანს. მოკლედ მეგობრებო, ამით დავასრულე, ვერაფერი გაუგეთ და არ დაგავიწყდეთ ჩემი არხი გამოიწეროთ და დაალაიქოთ ვიდეო დროებით.